ფლექსის პროგრამის ფარგლებში, რომელიც საქართველოში უკვე რამდენიმე წელი აქტიურად ხორციელდება რუსთავში, პროექტ ლიდერთა აკადემიის პრეზენტაცია გაიმართა, რომელშიც 35-მდე ახალგაზრდა მონაწილეობდა. მარიამ სოლოღაშვილი ამბობს. რეგიონული განვითარების ახალგაზრდული ორგანიზაციის მიერ პროექტის ლიდერთა აკადემია პრეზენტაცია საკრებულოს დარბაზში გაიმართა. ამერიკულ საბჭოსთან ერთად განხორციელებული პროგრამა მისნად ახალგაზრდებში მოქალაქეობრივ აქტიურობას, ლიდერის უნარჩვევების გამომუშავებასა და საჯაროდ სიტყვით გამოსვლის ხელოვნების დაუფლებას ისახავს. ოფიციალურად გაიხსნა რეგიონის ლიდერთა აკადემია, რომელიც ორგანიზებულია რეგიონული განვითარების ახალგაზრდული ორგანიზაციასა და ამერიკული საბჭოების საქართველოს წარმომადგენლობის მიერ. ერთ წლის განმავლობაში ახალგაზრდებს, რომლებიც ჩერჩოვლიან პროექტის მიესალმათ საშუალება, რომ მოისმინონ სემინარი ისეთ თემებზე, როგორც არის ლიდერობა, აქტიური მოქალაქეობა, ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა მომავალი ლიდერებისთვის, ქართველი ახალგაზრდებისთვის, რომ შეიძინონ ახალი უნარჩვევები. პროექტის მიზანს წარმოადგენს რუსთაველი ახალგაზრდების გააქტიურება და მათი ლიდერული უნარჩვევების ჩამოყალიბება. დღეს გაიმართა პირველი ტრეინინგი, რომელიც ეხება სამოქალაქო ჩართულობას. სხვადასხვა საკითხებზე სამ ეტაპად დაგეგმილ ტრენინგ სემინარს მოწვეული სტუმრები წაიკითხავენ. პირველი ტრენინგი სამოქალაქო აქტივობის შესახებ მოზარდებს ამერიკული საბჭოს წარმომადგენელმა ჩაუტარა. მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის პროექტების განხორციელება და პირველ რიგში ძალიან მივესალმები იმას, რომ ადგილობრივი ახალგაზრდები თავად ინტერესდებიან, თავად უკეთებენ ორგანიზებას და ჩართული არიან. მსგავს საკითხებზე ლექცია სემინარებში ჩართულობა იყო მაღალი და ნახოთ როგორ გაგრძელდება, იმედია შედეგებს გამოიღებს. რეგიონის მასშტაბით აქტიური მოსწავლეები პროექტში მონაწილეობისთვის კონკურსის წესით შეირჩნენ. თითოეული მათგანი განმარტავს, რომ აღნიშნულ პროექტში მონაწილეობა მათთვის საომავლო კარიერის საძინდარია. ვფიქრობ, რომ რუსთავის რეგიონალური განვითარების ახალგაზრდული ცენტრის მოწყობილმა ტრენინგმა დამსწრე საზოგადოებაში იმ ახალგაზრდებში, რომელთან ერთადაც მე დავესწარი ტრენინგს, ითამაშა დიდი როლი. ასე ვთქვათ, ჩამოყალიბდა ახალი იდეები, პროექტები, თანამშრომლობა და აქტიური მოქალაქეობის პრინციპებზე უფრო მეტი ინფორმაცია მიიღეს ახალგაზრდებმა. იმის გარდა, რომ ჩვენ ძალიან დიდი ინფორმაცია მივიღეთ ზოგადად ჩვენი როგორც მოქალაქეობრივ საკითხებთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი მიმდინარეობდა ინგლისურად და ძალიან კარგი იყო ჩვენი ინგლისურის უფრო გაუმჯობესებისთვის. ტრენინგი, რომელიც ინგლისურ ენაზე ტარდება თვის ბოლოს დასრულდება, რის შემდეგაც პროექტში მონაწილე 35 ახალგაზრდას სასერტიფიკატო სიგელები გადაეცემა.